ძირითადი ფორმულები. კურსორი მოვათავსოთ ერთ-ერთი ჩამონათვალის ქვემოთ. ღილაკი ავტოსამ, ანუ ავტომატური შეჯამება. ვაწყაპუნებთ. ღილაკი ჩაწერა, ანუ enter. მივიღეთ ჯამი. ახლა გამოვიანგარიშოთ საშუალო არითმეტიკული. აი ამ ღილაკს აქვს ჩამოსაშლელი მენიუ. პატარა შავ სამკუთხედზე ვაჭერთ. Average ვაწყაპუნებთ. ჩაწერა. მივიღეთ საშუალო არითმეტიკული. ფორმულა count, ანუ დათვლა. დაითვალა თუ რამდენი მონაცემია ზემოთ ფორმულის სამოქმედო უჯრებში. ფორმულა მაქსიმუმი. ჩაწერა. 76 არის ამათ შორის ყველაზე დიდი რიცხვი. და ფორმულა მინიმუმი. მინიმუმი. ჩაწერა. 25 ყოფილა ყველაზე მცირე რიცხვი. თუ კი რომელიმე მონაცემს წავშლით აი ამ რიგში, count ფორმულა აღარ მიათვლის ცარიელ უჯრებს. თუ კი შევცვლით რაიმე მონაცემს, ავტომატური შეჯამება განხორციელდება ხელახლა, შედეგი შეიცვლება. 75-ის ნაცვლად შევიტანოთ 12. საშუალო არითმეტიკულმა საგრძნობლად დაიწია.